ყველა კოუჩი, რომელიც გირჩევს ფასიანი რეკლამის გაშვებას, მანამდე სანამ დაამუღამებ კონტენტის შექმნას, უცოდინარი დეგენერატია. ნებისმიერი ბიზნესი, რომელსაც სურს თვეში მინიმუმ 10,000 ლარის გამომუშავება მაინც, დღევანდელ რეალობაში უნდა იყოს დაფუძნებული ორგანულ კონტენტზე. ანუ იმ კონტენტზე, რომელსაც დასაწყისში საერთოდ არ ჭირდება ფასიანი რეკლამა. თუ შენი ორგანული, ანუ უფასო კონტენტით არ იზიდავ თვეში 5,000 ლარის კლიენტების რაოდენობას მაინც, მაშინ რაღაცას არასწორად აკეთებ. ფასიანი რეკლამიდან მოსული კლიენტი, სანამ რაიმეს მოგწერს ან დაინტერესდება შენი პროდუქტით, ჯერ გადმოვა შენს გვერდზე, რომ დაგათვალიეროს. თუ მას დახვდება მაგალითად დაშლილი გვერდი, სადაც 4 სურათი ძლივს არის ატვირთული, შანსი იმისა, რომ დაინტერესდება შენი ფასიანი მომსახურებით, თითქმის 0-ის ტოლფასია. მერე კი შეიძლება თქვა, რომ Facebook Ads-ი არ მუშაობს. Facebook Ads-ი კი არ მუშაობს, არამედ შენ ვერ მუშაობ. შენ გჭირდება კვირაში მინიმუმ 3 ვიდეო, თითო რომელიც იქნება 1-დან 3 წუთამდე. თითო ვიდეო უნდა იყოს მიმზიდველი პირველ 3 წამში იქცევდეს ყურადღებას, შეიცავდეს სასარგებლო ინფორმაციას და შესაფერის call to actions. მხოლოდ იმის შემდეგ, როგორც კი შენ დაამოღამებ ფასიანი რეკლამის გარეშე ორგანულად მსყიდველთუნარიანი აუდიტორიის მოზიდვას და როგორც გითხარი, თვეში 5,000 ლარის გაკეთებას მაინც ამ სტრატეგიით, მხოლოდ ამის შემდეგ შეგიძლია მომდევნო ნაბიჯებზე იფიქრო, გაუშვა ფასიანი რეკლამა და ეს 5,000 ლარი გაასამაგო. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, რამდენი რეკლამის გამშვები დაიქირავე, რომლებიც მაგრად აყენებენ რეკლამას, თუ შენი ორგანული კონტენტი არ ვარგა და ვერ იზიდა ვიდეოებით მსყიდველთუნარიანი აუდიტორიის ყურადღებას, ეს მაგრად გაკეთებული რეკლამაც კი ჩაგისხამს ფულს. ამიტომაც ფოკუსირდი საფუძველზე, ანუ ორგანულ კონტენტზე და მხოლოდ ამის შემდეგ იფიქრე მომდევნო ნაბიჯებზე, ანუ ფასიან რეკლამაზე. თუ ჩემი დახმარება გჭირდება, მომწერე და გეყოფა თავის დაფასება. რაღაც როცა არ იცი და გჭირდება, დახმარების თხოვნა საერთოდ არ ტეხავს.